მოგესალმებით. მე ვარ ქეთევან ხიშტავანი და პესპეს რუბრიკაში იზრუნე სილამაზეზე ვისაუბრებ სახისკანის ტიპებსა და შესაბამის მოვლაზე. Იმისთვის რომ ეფექტურად მოვუაროთ კანს, აუცილებელია ვიცოდეთ როგორი ტიპის კანი გაქვთ. შრალი, ცხიმიანი თუ კომბინირებული. Sahis morbis საშუალებებიც შესაბამისად უნდა იქნას შერჩეული, რადგან არასწორად შერჩეულმა პროდუქტებმა შესაძლოა მნიშვნელოვანი ზიანი მიაყენოს თქვენს სახისკანს. Თუ სახეზე მძინვარება და გამონაყარი შეამჩნიეთ, ან თუ ხშირად გაწუხებთ პერიმჭამელები, განსაკუთრებით სახეზე, გულმკერდზე და ზურგზე, თქვენი კანი ცხიმიანია, თუმცა ამ შემთხვევაში ცხიმიანი კანი ნაოჭების გაჩენას უშლის და თქვენ გვიანდა პირდაპირ. Მოვლა ყოველგვარი ტიპის კანს ჭირდება, მაგრამ ცხიმიანი კანისთვის ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. Არასწორად მოვლამ და შეუსაბამო კოსმეტიკამ შესაძლოა გამოიწვიოს და გაამწვავოს პრობლემები. Ცხიმიანი კანისთვის განკუთვნილი დასაბანი გელს სასურველია ქონდეს ნეიტრალური pH. Შეიცავდეს დამამშვიდებელ ექსტრაქტს, არ არღვევდეს მჟავატოტოვან ბალანსს. Ყურადღება მიაქციეთ ცხიმიანი კანის მოვლისთვის განკუთვნილ საშუალებებს და მასში სპირტის შემცველობას. Radgan, დიდი რაოდენობით სპირტმა შესაძლოა კანი გააღიზიანოს, რაც ბაქტერიების შეჭრას შეუწყობს ხელს ან გამოაშრეს, რაც ცხიმის კიდე უფრო უხსინთეს განაპირობებს. Ფორებს ძალიან კარგად ასუფთავებს გამწმენდი ნიღბები. Სასურველია კვირაში ორჯერ, სამჯერ სახეზე ასეთი ნიღბების გამოყენება. Ცხიმის მოშორებაზე ორიენტირებულმა მოვლამ შესაძლოა კანი მეტისმეტად გამოაშვეს, ამიტომ აუცილებელია ის დაიტანოთ სპეციალური ცხიმიანი კანისთვის განკუთვნილი დამტენიანებელი საცხით, რომელიც შეიცავს ისეთ ინგრედიენტებს, რაც ცხიმის სინთეზს არეგულირებს. Თუ გაქვთ დაჭიმულობის და ქავერის შეგრძნება, განსაკუთრებით სახის დაბანის შემდეგ თქვენ შრალი კანი გაქვთ. Მას ასევე ახასიათებს კანის ზედაპირის აქერცვლა და პერიოდული სიცოცხლე. Შრალი კანის არსებობა ნიშნავს იმას, რომ ცხიმოვანი ჯირკვლები ცხიმს არასაკმარისი რაოდენობით გამოიმუშავებენ. Კანის სიმშრალე შეიძლება გამოწვეული იყოს გენეტიკური ფაქტორებით, ჰორმონალური დისბალანსით, შრალი კლიმატით, ასაკით. Თუ კანი კარგავს ტენს და მშრალი ხდება, ცირდება მისი მგრძნობელობაც. Მატულობს დაინფიცირების რისკი, ჩნდება ადრეული დაბერების ნიშნები. Ტენის აღდგენის საკითხის გადაჭრა შეიძლება თუ პროცესს კომპლექსურად მიუდგებით. Სახე გაისუფთავეთ სპეციალური გამწმენდი რძით. Დაიბანეთ იშვიათად და აუცილებლად ნელთბილი წყლით. Არ გახვიდეთ გარეთ მზისგან დამცავი საცხის გარეშე. Ყურადღება მიაქციეთ თქვენი მოვლის პროდუქცია არ შეიცავს პარაბენს, ემულგატორს, ხელოვნურ არომატიზატორებს და სხვა დანამატებს. ვინაიდან შრალი კანი გამუდმებით მოითხოვს დატენიანებას, კარგი იქნება თუ მას დამატენიანებელი ნიღბებითაც დავეხმარებით. ცივ და ქარიან ამინდში კანი ინტენსიურად დაინატივეთ, ყინვაში გამოიყენეთ კვებავი. Დეკორატიული კოსმეტიკის შეძენისას აუცილებლად გაითვალისწინეთ. Შეარჩიეთ ისეთი ტონალური კრემი, რომელსაც აქვს დამატენიანებელი და მბზინავი ეფექტი. Ტუტსაცხის უმჯობესია დამანატებელი იყოს, შეიცავდეს ევიტამინს ან შის კარაქს. Ცხიმიან ან მშრალ კანთან შედარებით კომბინირებული კანის მოვლა გაცილებით რთულია და კომპლექსური, რადგან ერთდროულად უნდა მოუარეთ ურთიერთ საპირისპირო მშრალ და ცხიმიან ადგილებს. Როგორ ამოვიცნოთ ის? Თუ თქვენი სახე ცხიმიანია ტეზონაში, შუბლი, ცხვირი, ნიკაპი, აქვს შესამჩნევი ფორები, მაგრამ შრალია და ნორმალური ლოყების და ყბის მიდამოში, მაშინ თქვენ კომბინირებული კანი გაქვთ. Მისი გამომწვევი მიზეზი კვლავ გენები და ორგანიზმის მიერ გარკვეულ ადგილებში ცხიმის ზედმეტი გამოყოფა. Დისბალანსში შესაძლოა კანის მოვლის რუტინამაც გამოიწვიოს, თუ სახის მშრალი ნაწილების მოვლის დროს ცხიმს უგულებელ ყოფთ ან პირიქით. Კომბინირებული კანის მოვლის მთავარი მიზანი ბალანსის მიღწევაა. Ამ შემთხვევაში ცხიმიან ადგილებს ჭარბი ცხიმი უნდა მოაშოროთ და მეტად არ გააცხიმიანოთ. Იმავდროულად შრალი უბნები ყოველთვის დატენიანებული უნდა ქონდეთ. დაბანის შემთხვევაში უპირატესობა მიანიჭეთ ქაფს, ემულსიას ან გელს, რომელთა pH ნეიტრალურია. Კანი კარგად უნდა გაასუფთავოთ მკვდარი უჯრედებით და ყურადღება მიაქციოთ განწმენდის საშუალება აუცილებლად უსპირტო იყოს. Განწმენდის შემდგომ ტონიკი ან ტიპის კანს ამშვიდებს, ანოტივებს, არეგულირებს ცხიმის სინთეზს და აუმჯობესებს კანის სტრუქტურას. Შერეული ტიპის კანისთვის გირჩეთ
hialuronis șemțel șrat. Romosat nazat șeizelt canse, de șemtkem damatenienie pe ostai sot. Un jobesia, amucanesknelis, sabazis o component, termulic alit armat gendes holo, șemțelobas, hialuroni, C vitamini, zvani ceais, his extracti, șart mjavate, schwab, neprivi, damatenienie pe. Madloba uratrebestvis, șemtkem rubrikevši, mogat zbit schwab, nișnalovan rčeveps, tkvani kanistvis.